ხარჯის ხარჯი მაქვს ნაკლები ეს ფაქტია არ ვამბობ მაგრამ კმაყოფილი ვარ მაგაში რა ქვია წყალ კანალიზაცია ესე იგი ეს ძირითადში ბევრია მაინც ბევრია ყველანაირად ბევრია თქვენ ძველი დავალიანება კა მე ძველი დავალიანება ერთი 2002 წლიდან მომყობე იგი და არც გადამწყვეტი არა ვარ მაგისთვის პირადად მე თვითონ ვამბობ თუ გინდა რომ პროკურატურა სადაც ამიყონ გადამწყვეტი არა ვარ იმიტომ რომ გადახდილი მაქვს ყველა კვიტარი სახლში მოგდობი და ჩემში მაგალითად ჩემში ეწერა ორი ესე იგი ორი სული ესე იგი ნაგვის გადასახდელი და წყალში ეწერა ოთხი სათქო მოხდა შეესაბამება რომ ის კვიტრებიდან კვიტრების მოკლედ სუადობის ოდენობა მოხდა არასწორად განსაზღვრული შესაბამისად თანხაც არის არასწორად განსაზღვრული ამჯერად ამდენად მივიდა ჩვენ თანაქალაქელებს მე პირადად კიდევ ერთხელ მოუხარო ამისთვის ბოდიში და უთხარ რომ გადასახადი გადაიხადონ მხოლოდ რეალური სუადობის მიხედვით ანუ რამდენიც ადამიანი ცხოვრობს სახლში იმდენჯერ არ და 80-ის გადახდა მოიწევთ მათ და არა არც ერთი თეთრი ძეგლი რამდენიმე თვის წინ როდესაც შემოვიდა ეს პროექტი ჩვენ ოპოზიციამ წინააღმდეგ გადაშკეთ, იმიტომ რომ ეს ისეთი საკითხი იყო, რომელიც თავისუფლად შეეძლო ბათუმის მერიას მოეწესრიგებინა. 300,000 ლარი უნდა გადაეხადათ ენერგოპროსთვის, თითქოს მათავარ ბაზა და ისინი უფრო კარგად და უფრო ეფექტურად მოაწესრიგებდნენ ამ სანდასუფთების გადასახდელს. გამოდის ისე, როგორც გამოდის ყოველთვის. იქიდან გამომდინარე, რომ მოსახლეობა მიიღო ძალიან გადიდებული გადასახადი ფაქტიურად 18 ლარი ყველგან სტანდარტულად დაურიდა ეს ფიქრები და ეხლა გვეუბნებიან რომ თავი ვერ მოაბეთ რაღაც გაუგებრობაა და უახლოეს ხანში მოაწესრიგებთ. ეხლა გვეუბნებიან რომ ვაცალეთ ცოტა ხანი და ჩვენ ამ პრობლემას მოვაგვარებთ.